სალამი მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და როგორც ხედავთ, სხვა გარემოში, ულტრას ახალ ფილიალში, რომელიც მდებარეობს გლდანში, ცოტა ხნის წინ გაიხსნა და ჩემი წინა ვიდეოები ნანახი თუ გაქვთ, წესს უნდა იცოდეთ ამის შესახებ. ძალიან დიდი ასორტიმენტია წარმოდგენილი ამ მაღაზიაში, რასაც დაგათვალიერებინებთ, მაგრამ რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, დღევანდელი ვიდეო არის ლეპტოპებზე. ძალიან ბევრი მწერდით ლეპტოპების შესახებ კითხვებს და ძირითადად პასუხობდით ხოლმე, რომ ლეპტოპებთან შეხება ნაკლებად მაქვს ხოლმე. მაგრამ მომიწია. ვაპირებ გეიმინგ ლეპტოპის ყიდვას, იმიტომ რომ გეიმინგ ლეპტოპები ზოგადად გამოირჩევა იმით, რომ არის ძალიან ძლიერი და ვიდეო ედიტინგისთვის საჭირო არის ძლიერი ლეპტოპი. ლეპტოპი, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ, არის MSI Crosshair 15. ანუ 15 ინჩიანი, 15.6 ინჩიანი ლეპტოპი არის MSI signature ლოგოთი და პრინციპში დღევანდელი ვიდეო იქნება არა განხილვა, არამედ unboxing-ი და პირველი შთაბეჭდილებების ვიდეო. იმიტომ რომ მაღაზიაში ერთ დღეში განხილვას რეალურად ადამიანი ვერ გადაიღებს, თუ არ ექნება განგრძობითი შეხება, რამოდენიმე დღე მაინც თუ არ გამოიყენა. და შესაძლებელია ესეც გადავიღოთ. კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ, გინდათ თუ არა ლეპტოპების განხილვები, სრული განხილვები გადავიღო და შედარებები. დალაიქეთ ვიდეო თუ მოგწონთ და რა თქმა უნდა არხი გამოიწერეთ თუ აქამდე გამოწერილი არ გაქვთ. რაც შეეხება ამ ლეპტოპს, როგორც ხედავთ, არის მუყაოს ყუთში, MSI-ის პროდუქტები ზოგადად ესე მოდის 5 ყუთშია ხოლმე. შიგნით იმალება, ანუ ძირითადი ყუთი და გახსნილი გვაქვს ეს მუყაოს ყუთი, იმიტომ რომ ჩაწერეს Windows-ი და დამახვედრეს გამზადებული, რომ თამაშებზე გატესტვად შევძლოთ. მოდით დავიწყოთ unboxing-ი. მე არ მინახავს ეს ლეპტოპი ჯერ. აი ეს შიდა ყუთიც. ესე გამოიყურება, რაღაც Cyberpunk-ის ვაიბებს ტოვებს, დამეთანხმებით ალბათ. Crosshair 15. კარგი, მონაცემები უნდა ეწეროს სადმე. კი, მონაცემები გვაქვს. ფერი არის black, 4 შავი. ბოტასებს აქვს ხოლმე ზოგადად ესე რა, სპორტულ ბოტასებს რო ყიდულობთ, რამოდენიმე ფერი აწერია იმის მიხედვით, თუ ძირი რა ფერია, ზედაპირი რა ფერია, შუაში რა ფერი კანტი გაზდებს და ასე შემდეგ. ესეა როგორც ჩანს გეიმინგ ლეპტოპების შემთხვევაშიც 4 შავი არის ამის ფერი. თუმცა ვნახავთ შიგნით რამდენად შავი იქნება, იმიტომ რომ ყუთის მიხედვით თუ იმჟელებთ, მოყვითალო მომწვანო ფერებში უნდა იყოს ეს ლეპტოპი გადაწყვეტილი. ძირითად მონაცემებს რაც შეეხება 15.6 ინჩი არის ეკრანი, QHD, ანუ 2K მონიტორი აქვს. ეგრეთ წოდებული მატი ეკრანი იქნება, რომელიც არ ირეკლავს შუქს. IPS პანელია, ძალიან კარგი არის IPS პანელი თამაშებისთვის და 165 Hz. ფაქტობრივად მეგობრებო, არის ზუსტად ის მონაცემები, რაც ჩემ ძირითად სეტაპში მაქვს, მეც MSI-ის მონიტორი მაქვს 2K და 165 Hz-იანი. თუმცა 15.6 ინჩი არ არის ჩემი თითია. პროცესორი გვაქვს i9 12900H, ძალიან ძლიერი პროცესორია, ვიდეო ბარათი რა თქმა უნდა აქვს, RTX 3070, 512-იანი SSD გვაქვს და DDR4 ოპერატიული მეხსიერება 2,8 GB-იანი. რამდენ მეგაჰერციანია არ წერია. ხო, აქ პრინციპში მეტი სხვა არაფერი არ წერია. მონაცემები ჩემი აზრით ძალიან კარგი აქვს ამ ლეპტოპს. და როგორც ვიცი, გარდა ამ ლეპტოპისა ძალიან დიდი არჩევანი აქვს ზოგადად მაღაზია ულტრას, MSI-ის და სხვა ბრენდის ლეპტოპებისაც. ყველანაირ კონფიგურაციაში შეგიძლიათ იპოვოთ, როგორც 3000 სერიის ვიდეო ბარათებით, ისე ყველაზე ახალი 4000 სერიის ვიდეო ბარათებითაც აქვთ ლეპტოპები. ეს არის Rainbow Six-ის edition-ი, ანუ სპეციალური თამაშის edition-ი ყოფილა. Rainbow Six-თან შეხება არასდროს არ მქონია, ამიტომ ვერ ვიცანი შეიძლება ეს თამაშის ლოგოც იყოს. გავხსნათ. რა თქმა უნდა, ლეპტოპი აქ კიდე რაღაცებია. მაუსპადი მოყვება. MSI-ის და Rainbow Six-ის მაუსპადი არის, თუმცა ეს შუთერებისთვის ძალიან პატარა მაუსპადია, ვეჭვობ. ყოველ შემთხვევაში მე Valorant-ის მოთამაშე ვარ და double sensitivity-ზე მიწევს თამაში და ძალიან დიდი პადი მჭირდება. ეს მე არ გამომადგება, მაგრამ ლეპტოპისთვის მგონი ნორმალურია. გვაქვს ასევე კვების ბლოკი. ხო, მიუხედავად იმისა, რომ ლეპტოპი არის ლეპტოპი ზოგადად იმით არის კარგი, რომ გადატანა შეგიძლიათ, სადაც გინდათ იქ წახვალთ და იქ გამოიყენებთ. თამაშებისთვის რა თქმა უნდა რეკომენდირებულია იყოს შეერთებული დენში და კვების წყაროზე გამოიყენოთ. ასე შეძლებთ მთელი სიმძლავრის გამოწურვას ლეპტოპიდან. ეს მაინტერესებს რამდენ ვატიანია. 240 ვატიანი კვების ბლოკი არის. ხო, ნუ RTX 3070 გვაქვს და i9 შესაბამისად საკმაოდ დიდი კვების ბლოკი, კვების წყარო ჭირდება ამ ლეპტოპს. და ყველაზე საინტერესო მაუსიც მოყვება თავის. მაუსს არ ველოდი.
ზოგადად ლეპტოპების unboxing-ისგან შორს ვარ ხოლმე. Asus-ის ლეპტოპი მაქვს მე ულტრაბუქი, რომელიც ძალიან თხელია და სხვა დანიშნულებით გამოიყენება, არ არის გეიმინგ ლეპტოპი, თუმცა ვაპირებ გეიმინგ ლეპტოპის არჩევას და შეძენას. ძირითადად ისე ვიდეო ედიტინგისთვის და Valorant-ის სათამაშოდ რო წავალ ხოლმე. მოდი მაუსს არ გავხსნი, მაგრამ გვაქვს MSI-ის გეიმინგ მაუსი M99 მოდელი. არ ვიცი თუ რამეს გეუბნებათ ეს მოდელი. ჩავდოთ ეს უკან და დავიწყოთ უკვე ლეპტოპის გატესტვა. პირველი რაც მინდა ვთქვა არის ის, რომ ძალიან მძიმე არ არის. გეიმინგ ლეპტოპები, რომლებთანაც შეხება მქონია, ძირითადად იყო Acer-ის Nitro ქვია თუ რაღაც, Legion-ი კიდევ და Asus TUF-ის ლეპტოპებთან ბევრად უფრო მძიმეა ხოლმე და ეს რაღაც მსუბუქიც არის, ძალიან ბალკია, ძალიან სქელი არ არის და რაღაცნაირი მინიმალისტურს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ აქ რაღაც მწვანე, ნეონისფერი აქცენტები აქვს, მაგრამ მზევიდან დახედავ რაღაც თხელი, კომპაქტური და ცოტა ისეთი low profile ლეპტოპია ჩემი აზრით. გარედან დავუთვალიეროთ, რა გვაქვს? აქეთ მხარეს გვაქვს USB 3, USB 2 პორტები, HDMI-ის პორტი გვაქვს, Type-C გვაქვს და კიდევ ერთი USB 3. ყურსასმენის ჯეკი გვაქვს 3.5 მმ-იანი. ინტერნეტის ანუ LAN-ის პორტი გვაქვს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მეგობრებო, როდესაც კომპეტიტივ თამაშებს თამაშობთ, ძირითადად შუთერებზე, სროლებზეა საუბარი. მნიშვნელოვანია, რომ კაბელით იყოს დაკავშირებული თქვენი კომპიუტერი იქნება თუ ლეპტოპი ინტერნეტთან. რაც არ უნდა მაგარი Wi-Fi მოდემი იყიდოთ, ყველა შემთხვევაში ექნება მინიმალური ეფექტი მაინც და დაგაკარგინებთ იმ რამოდენიმე MS-ს, რაც შეიძლება თამაში გადამწყვეტი აღმოჩნდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გეიმინგ ლეპტოპს რომ კონდეს ინტერნეტის პორტი. კიდევ გვაქვს აქ ნახრეტები არის, რომელიც გაგრილებისთვის არის დარწმუნებული ვარ, სხვარისთვის შეიძლება იყოს. აქედან იქნება სავარაუდოდ ცხელი ჰაერის გამომსვლელი სარქველები. ქვევიდანაც არის დახრეტილი. აქ არ ვიცი კამერაზე რამდენად გამოჩნდება, ახლოდანაც მინდა გადავიღო არის. გაგრილების სისტემა, როგორც ხედავ, სპილენძისფერი არის და შეიძლება სპილენძისაც იყოს, ეს რაც შიგნით გვაქვს, მილები. არა, მოგწამთ. არა, მე გავიქცე. აქ გარედან სტიკერები გვაქვს, მოდი სტიკერებს არა ვაძრობ, იმიტომ რომ მე არ მრჩება სამწუხაროდ ეს ლეპტოპი და გაიყიდება სავარაუდოდ, ასე რომ სტიკერებს დავტოვებ თავის ადგილს. აი, ასე გამოიყურება. ხო და კლავიატურაც ცოტა უფრო ნაკლებად ჭრელს ველოდი, სიმართლე რომ გითხრათ. აქ გვაქვს ესეთი შემთხვევა, ნეონისფერი, ყვითელმწვანეშია გადაწყვეტილი. გასაგებია ეს რატომაც არის, იმიტომ რომ არის თამაშის ედიშენი, სპეციალური ამოშვება არის Rainbow Six-თან კოლაბორაცია MSI-ის. პირველ შტაბ-ჭრილებებს რაც შეეხება, საკმაოდ მსუბუქია, უფრო მძიმეს ველოდი, აი ბევრად უფრო მძიმეს ველოდი არ მოგატყუებთ. თუ სწორად მახსოვს 2.3 კილოგრამი უნდა იყოს, ან შეიძლება ცოტა უფრო ნაკლებიც. ნახავთ რა პერფორმანს დაგვიდებს, რამდენ FPS დაგვიდებს, რამდენად გაცხელდება. უპირველეს ყოვლისა ყურადღებას ჩართვის პროცესზე გავამახვილებ, ძალიან სწრაფად ირთვება ეს ლეპტოპი, თუმცა გასაკვირი არც არის, ისეთი მონაცემები აქვს, ესეც უნდა ირთვებოდეს და რომ ჩავერთვეთ ამხდა მოკლედ Windows 11 ახალი დაყენებული და დრაივერები არ იყო, დამჭირდა გარკვეული აპდეიტების დაყენება, დრაივერების მწყობში მოყვანა, რომ შემეძლოდა თამაში გამეშვა და გამეტესტა. იმ შეზღუდულ დროში რაც დაგვრჩა, ერთი თამაში გავტესტე Cyberpunk-ი. აქვე შეგახსენებთ, რომ ამ ლეპტოპს აქვს 2K მონიტორი 165 Hz-იანი IPS პანელით და 2K რეზოლუციაში ულტრა სეტინგზე 50+ FPS-ი დაიჭირა, ან მაქსიმალურად დავტვირთე, ასე ვთქვათ, გრაფიკებით. და აი ესეთი მონაცემები მოგცა. გრაფიკების სეტინგების ცოტათი დაწევით, ბევრად უფრო მაღალ FPS დაიჭერთ ვიდრე ეს არის. ეს მხოლოდ იმიტომ დავაყენე ამ რეზოლუციაზე და ამ სეტინგებზე, რომ მინდოდა იმ მაქსიმუმ სეტინგებზე რას იზავდა ლეპტოპი ეს გამეტესტა. ესაა და ეს მეგობრებო, ეს იყო ჩვენი პირველი შტაბ-ჭრილებების ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, კომენტარებში დაწერეთ თქვენი მოსაზრებები, დაწერეთ რომელი ახალი ლეპტოპები გინდათ რომ კიდევ გავყუთო და გავტესტო და შევადარო ამ მოდელს თუ ერთმანეთს. თუ არხი გამოწერილი არ გაქვთ ამ დრომდე, აუცილებლად გამოიწერეთ, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია არხის განვითარებისთვის და დროებით.